კომედი არხის ახალი მუსიკალური პროექტი საქართველოს ფანოღი უკვე მესამე შესარჩევ დღეს მასპინძლობს. მონაწილეთა წინასწარი განწყობა გვაიმედებს, რომ დღეს ბევრ ღირსეულ პრეტენდენტს შევხვდებით, რომლებიც თავიანთი სიმღერით დაამტკიცებენ, რომ ისინი, მხოლოდ ისინი და არა სხვები იმსახურებენ პროექტში გამარჯვებას. ნახოთ ფანოღური მუსიკის რომელ ახალ ვარსკვლავებს აღმოაჩენს დღევანდელი კასტინგი. მაშასე, დღე მესამე. ბავშვებს, ანუ სიმღერა არის ჩემი ბავშვების ოცნება, ესე ვთქვათ რა. ნერვულობა არის, რა თქმა უნდა, ემოცია და შეფასებას რაც შეეხება, ვეცდები, რომ ისე დაუგე ჟიურის დადებითი შეფასება დააკეთო. გამარჯობა. გამარჯობათ. გამარჯობა. გამარჯობა, ნერვულობა, მოგესალმებით, ბატონი გიორგი. დიახ. მომლაძე. სადაშორის. საიდან გვესტუმრეთ, საიდან მომძანდით? სესტაფონი. ია, იმერელი გახედა, ამაშია საქმე. ამაშია პატარა ცოტა ზდორე. ხო, ნუ იქავია, გავლით. ნიკას პროფილია. კი, ჩემი პროფილია. დიდი ხანია მღერი? სხვადასხვა არ არის, უბრალოდ ბავშვების ოცნებაა, რამოდენიმე წელი ვღეროდი ბავშვობაში, თეატრში და სულ ამით შემოვიფარგლები. ზონ პირველი კონკურსია თქვენი, ასე რომ ვთქვა. რა თქმა უნდა. კი. ხო, რა ვიცი, წარმატება მინდა გისურვო. შეგიძლია იყო თავისუფლად. ჩვენ არ ვართ ის კატეგორია ადამიანებისა, რომ რამეთი შეგზუნდოთ და რა სიმღერას გვიმღერებთ ან რაღაც, ხო, უნდა დავინტერესდეთ. აბა, აბა. კითხეთ ბატონო. სიმღერა რო ვარდები არ არიან. ვარდები. ხო, პრინციპში ახლა გვიან არის უკვე და მაის გადავწდით. არა, იცი რა, მაგრამ ხომ არა, ყოველთვის ის მისაღები შემოგარა. კი ბატონო. ასე რომ ვთქვა. წარმატებას გისურვებთ ბატონო გიორგი და გისურვებთ ყურადღებით. მადლობთ. შემოდგომის ყვავილებს დიდებასთან მივიდა ორ ჩვენი ოცნება მახსოვს ძველ მოდივითა ვარდები რამე ვარდება სულ ორაგე მარდება გულ ორა მოგივიდა ვარდები რამე ვარდება სულ ორა მოგივიდა გულ ორა გემარდება მაგობთ ზაგვანესია დიდი მერავენ ვერ გეტყვის გამლელი ქვეყანაზე რომ თქვენ არ შეგიძლიათ სიმღერა არაჩვეულებრივად ვთქვენით ძალიან გვიხარია და უბრალოდ აი პროექტი რასაც ფორმატი რასაც მოიცავს საქართველოს ფანოღი ქვია იქნება ერთი რაღაცა მხიარული ისეთი გემრიელი კარგი, თუ არა აქ მომზადებული, ნუ არა უშავს, რა ვიცი. ხო, მომზადებული არ არის, უბრალოდ ძეხი ბაი. კიდე რა სიმღერას ღერით? აი თქვენი საყვარელი სიმღერა გასაგებია, რომ ეს არის. კი ბატონო. არაჩვეულებრივი სიმღერა და კიდე რა სიმღერა გაქვთ ისეთი, რაც კარგად გამოგდით და თქვათ შემდეგ ტურში შემოგთავაზებთ ან გეგმაში გაქვთ? ნუ ეხა ზოგადად იმერეთზე. ზოგადად იმერეთზე მღერი ვარ ხოლმე. საუცხო არის ჩვენი იმერეთი. კი ბატონო. ჩვენი იმერეთი იმერული პურო მარილის დარა. აი აი აბავში მარილი. ხალხი შემიძლია თუნდაც ხალხური ან ხმის
მოგცემით, მოსმენით. ვოკალურ მონაცემებს გასაგებია, უბრალოდ ჩვენ გაინტერესებს აი პროექტიდან გამომდინარე, ფორმატიდან გამომდინარე. არა, რო ვეჩქო თავსაგთან დაკავშირებთ, ადამიანი პირველად არის მოსული, ახშირად ჩვენთან დადის. არა, ხო, არა. პირველად არის ადამიანი მოსული, ნუ რა ვიცი, ჩემი აზრით ალბათ ნუ ამას მომავალში გავითვალისწინებთ და ეს უბრალოდ არის შესარჩევი, ასე რომ ვთქვათ. და ამას მერე დავხვეწავთ ერთად ჩვენს პროდიუსერებთან. ანუ მიგეთ ადამიანს რომელიც ნუ ჩემი აზრით მე ახლა შეიძლება მიგაზრდება ჩაუმეთოთ, მაგრამ მე მივცემდი შანსს ამ ადამიანს. მეც ასევე მივცემდი შანსს. აუცილებლად გადავაყენოთ ორი ტური. ძალა არ ყოფნის მარტოა, ამიტომ მე გადასულა ხარჩები. უღრმესი მადლობა. ოღონდ მომდო და გემრიელი კარგის ამას დავხვეწავთ. აკეიფოს და გულოს. კარგი მადლობა. მეორე ტურში ვა, ჟიურის გადაწყვეტილებით. რატომარი იყო, რავი, რა ჩემი ძმა მაქსიმუმი გავაკეთე, მაგრამ შემჩნევები იყო. რაღაც ხმის ტემპთან დაკავშირებით, რომელიც აუცილებლად უნდა გამოსო და დანარჩენ მონაწილეებს ყველას ძალიან გქოთ მოეშვით და კომპლექსები მოიშოროთ. ჩემთვის სიმღერა არის მნიშვნელოვანი ნაწილი ჩემს ცხოვრებაში. აბნევრულობ საერთოდ. ონიარო ძალიან გახშებასებას მომცემს და მედია წარმატებით აივლის ონი მითომარიც გამარჯობა გავეცანი თუ ანანია ჭანიშვილი ბატონო ანანია ჭანიშვილი ანანია დიახ 16 წლის კი ბატონო საიდან ხარ ანანია გურია გურიდან ჩამოხედი? გურიდან არ ჩამოვედი, აქ ცხოვრობ. ისე ხარ. ისე გურიდან რა მოხდა ისე? და რატომ მოხედი საქართველოს ფანოხში? მოგწონს ეს სიმღერა? კურდულა და იგი და ამა. აუ. საერთოდ ბაუა ჩემი მღერო და ბავშვობიდან და თუ არ ვეტყვი, ამას ვერ გავი, არ მესმის არაფერი. ბატონო? ბაუა ჩემი მღერო და ბავშვობისას და გამომყვა ეს ენერგია და რა. კი ბატონო, ბავშვი, ოჯახური ბიზნესი. ოჯახური ამბავი. კი ბატონო. გასწავლა ბაბუამ სიმღერები, თუ ის სიმღერა მოიტანე თუ ახალი შენ შეიძლება. ჩემი თვისავლე. სხვა რამე თუ დაგიტოვა ბაბუამ. კი. სხვათაშორის დამიდოვა. კი. კი ბატონო. ძალიან მიხარია. აუცილებლად გაგვასალათ. რა სიმღერას გვიმღერებთ? ყვავილების ქვეყანა. აჰა. აი მაგარი. თავის პროგრამით. ფონოგრამიდან. აბა სულიერად? კი ბატონო. ფონოგრამით ალბათ. თუ არა ისე გვიმღეროს კაცო რა, ნუ ეჭუბები და ამადამი. აბა ეჭუბები ამადამი. ბიჭო, შენ ოჯახა შენებულო. ბიჭო, ხო მახსოვს, ნუ. კარგი, გეყოფათ ქისმენ ძანანი. სულიერად აჩერდი მახსოვს. ადამიანი არის. ხვავილების ქვეყანა. ჩოქვით შემოვიარე. რომ მითხარ მალე მოვალო ჯერმე რადომ დაიგვიანე შენ თვის დაგრფილი მოქს ნარნარი ყვავილები მინა და გულზე დაგაგრა ჯერმე ვეთალამაზი ღილები აი რატომ დაგეცებ ris tois davi arvi chemo sulis gogovo jirime shen tovalevs venatsovalevi didi madloba gasagebia ver mitqero bilaper kargi iqo magaram shegula chen da isim nagaro am tu gaqs momzadeboli kide vert isim qala vimgherot apelapeli mina kartelili var mains khasiati da pirdapeli adamiani var da amiton არ იყო ახლა ეს კარგი ნამღერი და კარგი სიმღერა და ამიტომ ვიმღეროთ შემდეგი თვითონ შეიძლება. ვიმღეროთ შემდეგი. თუ კი გვაქვს. პრო ისეთი, აი, მინდა რომ დაგეხმარო მართლა მეგობრულად. ამიტომ დავიდა. სულა პატარა ხარ სულ ციცკნა გეუხარია და გულს ისეთი მომხიბლები ხარ გლავ შენ და შეხვედრავ სულს პატარა ჩემო პატარა გოგონა ჩემო პატარა იმედო ჩემო პატარა საკმაოდ
ანანია. კაი ბიჭი ხარო, მოხვედი აქ და ვაფასებ შენ გამბედაობას. სკოლაში სწავლობ ხო კიდე? დაამთავრე. დაამთავრე და რა უნდა გამოხვიდე? რეგბისტი. აუ მაგარია. ხო და მოდი რეგბისტი იყავი და ჩემი საყვარელი სპორტია, ჩემი საყვარელი კომაგი ვარ დაჟე. დაჟე ეს სიტყვა. რა ვიცი მე ნინოს დავითანხმე, მადლობა მინდა გადაგიხადო როგორ ვესტურე. მე მესმის ისიც რომ ძალიან ძნელია ფონოგრამის გარეშე სიმღერა. მაგრამ რა ვიცი მეც თავ შევიკავებდი. დაგუბატეშე შენ თამაშზე, გიქომაგებთ, ძალზე დაგიდგებით, ასე დაგიკრავ და ვიყურებ და სხვადასხვის ორ კვირაში გვაქვს შეჯიბრი ავჭალის სტადიონზე ვეთამაშებით ავსტრალიის ნაკრებს. 19 წლამდე ნაკრებს და ძალიან დიდი შემართებით. აი რა უნდა? რა უნდა? გიხმეს. Да, და მომზადებელი ვიყავი. არა, ნოთქვა თუ ახლა ნაწყენი არა, მაგრამ მაინც როს და გადაღილი. ვარ 9 წლის. მე ძალიან ვიდარ პროფ გამოვიდე მუსიკოს. ეს ვინ მოსულა, კაცო? ვაიმე. არტო გადაღილი. რა მაგარი ბიჭი. უთო ხوار დაგიტოებია, ჩართული თუ რა იყო? ასე მოწყვეტით რომ იწખებ. სიმღერა ცოტას გაგესაურებით, ხო შეიძლება? დიახ. ირაკლი ქვია. დიახ. ხო და ჩემო იკაკო? აბა საიდან მოხედი, როგორ მოხედი რა? მოგზარი ირაკლიშვილი. თან უკრავს. თან უკრავს ბანდურზე. ძალიან კარგია. ვინ გასწავლა დაკვრა? მასწავლებელი მაგას. მასწავლებელი. დიდი ხანია იცი. წელიწად ნახევარია. რის მასწავლებელმა მათემატიკის? ვინ გასწავლაო? რა თქვი ძაღა? ფანდორის მასწავლებელი. აა ფანდორის მე ქართულის გავიგე. მათემატიკა. ნერო მე სხვაგან წავედი. და რა სიმღერა უნდა გვიმღერო? მივალ მიუყვები. აო მაგარი. თეთრიგზებით მე ჩემს ფარასა. დუეტი. მივალ მიყვები თეთრიგზებით მე ჩემს ფარასა. საკმარი შე ძალიან კარგი ბიჭი ხარ. სხვა ხო არაფერი იცი კიდემ. რაიმე ისეთი განსხვავებული. მივალ მიყვევს, მოვდივარ მოყვები. რა? წავა. აბა რა იცი, მითხარი? მოკლეკაბა. მოკლეკაბა. აუ, მოკლეკაბა. რა წევა? რა დროს შეიძლება მოკლეკაბა აბარა? კარგი. მოდი აბა ცოტა წაგვიმღერე. ჩაგიცავს მომადე სიკრძესაო მამა შენი ვერ სადნახავს ჩემ
მის თანასი ძესაო ბაბა შენი ვერ სადნახავს ჩემის თანასი ძესაო ჩამოდე გიგანი განი დაში ბიჭო დაშიო და გოგო შენ გიგენაცვალე აულა გამოლაშიო ჩამოდე გიგანი განი დაში ბიჭო დაშიო გოგო შენ გიგენაცვალე გავლა გამოლაშიო აბა განი გარს გაგანი დანი ბიჭო დანიო გოგო ებოგენაც მადლობა ალე გალა გალა ჰაშიო. იქიდან გამდე ხარ ძალიან პატარა და დიდათ, ანუ ფორმატულად ვფიქრობ, რომ ამ ასაკის ბავშვებს გაუჭირდებათ, შენ იმდენად კარგად უკრავ და კარგად გრძნობ ამ მუსიკას, რომ მე ვიტყვი, რომ მინდა რომ გადახვიდე შემდეგ ტურში. მე ერთადერთი რატომაც გადავწყვიტე და საკანია შემდეგ ტურში, მაგრამ უბრალოდ უკრავ ინსტრუმენტზე. და ვფიქრობ, რომ აქვს რაღაც ეტაპზე გათავისებული მელოდია, სიმღერა და ასე შემდეგ. და იცის რას ასრულებს. მოკლედაბა არ ვიცი რამდენად იცის, მაგრამ საინტერესო თქოს მომზე ადამიანს. 9 წელს ამაში გააყევი თეთრი გზებით მიუვალფარას თუ როგორაც არის სიმღერა და გელოდები შემდეგ ტურში. გელოდები დიდი. მოკლედაბები შემდეგ ტურში. მე გადავედი შემდეგ ტურში. მე ჟური შეფასებით ვარ კმაყოფილი. ეს არის ძალიან კარგი პროექტი და პირდები რომ გავიმარჯოთ ამ პროექტში. მიყვარხა ჟური. მიტინგია თუ რატო შევიდა? მარია მიბძანდებით ალბათ როგორც ხდები. არც ფიქრობდი სხვანაირად. შეხედავ თუ არა იტყვი რომ მარია არის უეჭო. არ გამიხედავ, ცხოვრება შული ხო არა? ეს არ ვიყურებოდი და ხო ცხოვრება ეს. ძალიან კარგი. როგორ ხარ? საიდა გესტურეთ როგორ ახართ რაშვებით საერთოდ ღეროდით? რასაპირებთ? რასაპირებთ? როდის გაიგონეთ? მაინც და მაინც ჩვენ რომ დავიწყეთ მითოლოგია. მე ვარ მარიამ ცხოვრებაშვილი, 17 წლის, ვარ თბილისიდან. და რავი რა. მარიამ, რას ვღერი? ეხლა არა საერთოდ, ვღერი თუ არა? კი, კი, რა ვღერი, მაგრამ ჩემთვის, ნუ ისე არ დავდივარ არსად. ხო. საოჯახო პირობებში. კონკურსებშიც არ. კონკურსებშიც არ მიგიღია მონაწილეობა? არა. არა. აბა რა შევე კონკურსი არის რა სანაძლეობა? არა, აკამდე მეთქი, პირველად თავი. აკამდე არა. სახელმწიფო ეს არის ყველაზე მთავარი. იცი რა არის მარიამ? რას გულგარებ დღეს? ნინო ჩხეიძის რამდენი დრო გავიდა? ამ ნინო ჩხეიძემ ხო დაგვაქციეს. ვერ გავსდის ნინო ჩხეიძეს, იმერა. ხო დაგვაგდო დღეს ძიეს. სადა იჯდეს რა ჯიურიში? მოსო ჩავდე. ჩვენი სიმღერები მოსმენილი არა. ვერ გავიგე თუ? აი, კაი აქ ყოფილა ჩვენ. აბა ნახოთ. ისმენთ. დავიწყო. ხო. გულიტირის დაიცინის სიყვარულის ფერებით, აღარ მინდა სიყვარული მორთმეული ხელებით. ოდესღაც რაღაც იწყება და ოდესღაც მთავრდება. თუ ოდეს მე გნახე სადმე გამიხარდება. უკვე რამდენი დრო გავიდა, მართლა გავიდა, სიყვარულის ფერები სადღაც წავიდა. იანა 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 იანანა იანანანანა სიყვარულის ფერები სადღაც წავიდა. კარგი. ეს მართლა რთული სამღერია არანჟირების გარეშე, ძალიან რთულია და მართლა ძალიან კარგად იმღერე და რამე სხვა, აი წარმოგიდგენ რომ შეგვექნას კიდე აი რა შეგვესრულებ. სულ პატარა ხარს. ყველა ამღერო ფონოგრამის გარეშე თვითონ ერთი წუთი. აი როგორ რთული სამღერია, ქალბატონო, შეგიძლიათ შეგვესრულოთ ეს სიმღერა. მართლა გავიდა ნარანა. არა, ბიჭი, საერთოდ უფონოგრამო ძალიან. ვაყევი ლიუტი, ჯერდი ერთი წუთი. საერთოდ უფონოგრამო, სიმღერა ძალიან ძნელია და მე რატო არ მიჭირს? კაი, რა სიმღერებს ხვას მეორე? ნიო ჩხეიძის გამახარე. ეგა. მე წავალ შეა მთელი დღე მიხედი ამ შენ როგორც გინდა ისე გინდა გადაიყვანე გინდა გადაიყვანე. კაი, აი კიდე ხვას. სოფელში წამიყვანე, იქ კარგად გავხდები, იქ. იქ კარგად გავხდები სოფელში წამიყვანე. აი გამახარეს გარდა. სულ პატარა ხარ სულ ციცქნა.
ეგაც ჩემი რეპერტუარია. პატარა, ჩვენ რომ ღერით. ჩემო პატარა გოგონა. იმღეროს, ავიცი, არ ვიცი მე. მოდი. რომ ღერო და იმღერებდი მაგრამ. შეგვიძლია? აი გისმენთ არია. სულ პატარა ხარ, სულ ციცხნა. ევხარიას და გულს. ისეთი მომხიბლელი ხარ. სულ შენთან ყოფნამ სულ ნუ მიჯარდები პატარა და ნუ მისერა ხუს მე შენთან ჩხუბი კი არა კლავ სიხვარული სულ პატარა ჩემო პატარა გოგონა ჩემო პატარა გოგონა ჩემო პატარა ჩემი ლეხეს ბავშვი არ გადავიყვანო სამი სიმღერა იმღერა სამივე ჩემი მე მეჩქარება გადასულხარ მეორე დღეში რაც უნდა დაგვაბა სავეთ ბატონო ვახო მე მე უმანქანო თორნი გასაკეთებია გადასული ბარია მოდი მოდი გადასული თამაში წა მოდიო სად მოკწოს ახლა ჩვენ თუ ზოდო თუ აკა გილოცა გაიხარე მარიამ გაიხარე გაიხარე ნუ არ მარიამ ცხოვრებაშვილი 17 წლის ღერი და მივიღე ახლა მონაწილეობა საქართველოს პანოში რადგან რავი ჩემი ხმაც გამოცადო და ნუ ნახო როგორ ღერი პროექტისგან მივიღე ბევრ შევიძენ ბევრ კარგ რამეს ისე თქვა ანუ ვისწავლი იმას რაც არ ვიცი ჟიური ძალიან მიყვარს სამივე ჟიური ნიკაც ვახოც და ნინოს მაგრამ ნუ განსხვავებულად უფრო მიყვარს ძალიან ნინო მე საქართველოს ნომერ პირველი ფანოგი უნდა გავხდე გამარჯობა. განსაკუთრებული დამოკიდებულება სანამ მივესალმები ამ ადამიანებს, მინდა თქვა დოლთარმა განსაკუთრებული დამოკიდებულება. ოჯახში ბავშვობიდან ბრაჰპიტაპდი, რომპიტაპდი, რამპიტაპდი მესმის. კი ბატონო, კი ბატონო. და მივესალმები განსაკუთრებულად გამარჯობათ მეგობრებო. გამარჯობათ. გამარჯობა. ვინ ხართ თქვენ და რა ქვიათ და? ჩვენ ვარ ძმები, გიორგი და ოთარი სამსონიძეები. აა, მაგარი. გიო, რამდენი წლის ხარ? 10. აუ, და მღერი? ძირითადად კარატესტია, კარატეს პროფესია ძირითადად. ხო? იმედია არ გაგულახავს რა ფეის თამარი. ორი პროფესია, ხალო, ღერი და კარატესტი. ცდილობ რო პატარა ძმა არის და ვცდილობ რო აი გაიზარდოს რა ქართული მენტალიტეტით და ქართული მუსიკის სიყვარულით. ეს ფერა პროფესია. ეს ასტუხები სხვათაშორისაა. ეს სხვა თემა არის, ამაგეს მაგას ვთქვი. ხაბადინო, როგორც გავიგეთ, თქვენ გიყვართ ლურჯი ფერი, ხო გიყვართ? ლურჯი ფერი. ლურჯი არა, რა ვიცი. ჰარტუხი ეს ხომ მოგწონს? ეს ძალიან გიძაბა და ახალდა. შეგვარდა ლურჯი არ ვიცი. ფერი მოგწონთ? კი, მაგრამ არა, თქვენ გიხდებათ. არ მიხდება, აგერ საჩუქრად. დიდი მადლობა. ნიკოლოზ. და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გვაქვს ორი სიმღერა, ერთს ვასრულებ დუეტით, ასე რომ გიცხერ და მე მეორეს ტოვებს აიდუმლოთ, ა. აბა კარგი, განაცვალე წარმატებები უსურვოთ. თქვენ რა პროფესიით ბრწანდებით? რა? რა პროფესიით ბრწანდებით? ქუჩის მუსიკოსი. უი, მაგარია. რა მაგარია. 4 წელი აქ ქუჩაში უკრა. კი ბატონო. ჩემოგებ ხო? კი, ქუჩის მუსიკოსი. დღეს ახლა ქუჩის მუსიკოსები ქუჩაში უკრავდნენ ეს დიდი ქუჩის მუსიკოსებიც? კი. და თავი და? წელი უკრა და კი. დაიწყოთ. დიდ სცენას უკრავთ. ასე რომ გიჩქერ და რომ გიდიმი რადგის ამაზი რომ ხანუკი ამაღო ვირიმე როცა ჩემთან ხარ ჩემი მგონი ხარ დავდარო წახვა თუ არა დავფიქრდები და ვირიმე როცა ჩემთან ხარ ჩემი მგონი ხარ ვიღერო ჩვენ სიყვარულში გადაიშლება ვარდები
Otar, am simgheraz gătu, și am pasă pe șegule, și am de imgherat, mă vreau simgherați? Ieh. Biciuna, zalim batara, da, mi-am goni, kirceuro, marto, gagzelu, aspar, gagzelu, amitom, mego, zmas, tchotro, mego brulat, zburat, da, guidrez, guidrez, da, mușe maturos, da, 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 problema. Ce gagzelu, aspar, zuba? Da, uite, mă vreau simgheraz, mă usmin, da, mereu, să aibă ce pasă, ba? Hai, ta microfon. Hai, ta microfon. Teraz certuri. Mugisulobit. Gai khadas. Gai khadas. Shemo. Ragatsi va slobi. Ogibt certuri, ogibt. Zmebi vart vart. Ertmanis amagaz rogor matsineboda vai. Шечем гулшим, шему иде, и серогот сдили схиви. Захведи да, дай да це, шеми гозлуба сигаварони. Шури деке трапи, таги ми гери, оцене пизга за земи в дивар. Шеми гулис, замалиха, у вас куда ви ви твалат сим тима. Mungli da naga megatse, moti gorcheni dhamo gishlo, ek thole bi motim time, ek thole bi motim time. Kadau kadau gulish karesh, mungli da naga megatse, mungli da naga megatse, moti gorcheni dhamo gishlo, ek thole bi motim time, ek thole bi motim time. Tami kone, kogo shin gzat, kogo shin gzat kamadare. Guasi guarus, me arveli, mi guar jardara de mazoare. Sele que te va, dagas sueles, aquí te da oscar y mag te mes. Mi guar jarada, la cabine da, modi modi gamajare. Sele que inspira a narse vos, a venir de Shabbatia, venir de Shabbatia. Chemi shawi na badia, chemi shawi na badia. Oh shabati shabatia, sam shabati shabatia, oh shabati shabatia. Oh shabati tozitea, manas kevi shabatia, shabati kol shabatia. Sagwa esegi. Ես քուրիս դրեմի մեշլե ուտա դիտավի մախսորը սաբոլո։ Գե։ Ես դրես դավի մախսորը քուրիս դրեմ։ Գիբատոնո, գիբատոնո։ Դավիթ, მე չեվախոս მინდა დავით ახმო წაგანდელ პირველი სიმღერის შემდეგ ჩვენი გადაცემის ფორმატში მთლიანად ჯდება ეს ადამიანი და მე ყოველ შემთხვევაში ჩემაზეს გეუბნები ამ წუთში რომ ჩემი აზრით ეს ადამიანი უნდა გადავიდეს შემდეგ ტურში. დანარჩენებს მოგახსენებთ, რომ პატიურად გადასულიყავთ. თქვენ გადასულიყავთ შემდეგ ტურში და გილოცავთ. და გაიხარეთ. თქვენ პატარა ჯამიკოს კიდე პროფესიონალები კი არა, რავი, რავი, სიმღერის რავი, დედოფალი მზადდებით ნამდვილად. რავი, მე ჩემი გადასახედან ეგრე ჩას და ვინ რას ფიქრობს უკვე არ მაინტერესებს. კი ბატონო, მე წარმატებ მინდა გისურვოთ თქვენ პატარა ძამიკოსაც მომავალში აუცილებლად გვექნება მსგავსი რაღაც პროექტები, სადაც მანამდე შეუძლია გამოიჩინოს თავი და ამ ეტაპზე მოდით ასე შევთანხმდეთ ჩემი აზრით. კარგად წადებულეთ. მადლობა. გაიხარეთ. გაიხარეთ.
მე ვარ საქართველოს ფანოქსი და გადავლახე მეორე ტური. მოეწონა და საერთოდ სიტუაცია არის ძალიან კარგი, მომეწონა. და ნინოს ხეიძეს სურპრიზზე გავუკეთე. ვაჩუკე ჩემი ხარტუხი. და სიმღერაც იყო სურპრიზი, არ იცოდნენ რომ შაბათია სიმღერა. კარგი კარგი ხალხია ნიკარავიძე, ახო ბიჭიკაშვილი ნინო ხეიძე და ობიექტურად აფასებენ ამ ყველაფერს. უბრალოდ ერთ ისა რომ ჩემი ძმა არის ძალიან პატარა და ასაკის გამო დაიწუნეს. და მე შემდეგ კურსი ვიქნები. ჟიურის მიერ მოწონებულ მომღერლებს ულოცავთ პროექტში მოხვედრას. თუმცა აქვე შევახსენებთ, რომ წინ მხიარული, მაგრამ კატეგორიული ბრძოლაა. გასაგებია, მომღერალი ბევრია, საქართველოს ფანოგის ტიტული კი მხოლოდ ერთი. ნახოთ, ვინ მოიგებს ჟიურის გულს სხვა 20 საათზე.